ზუსტად ერთი წუთი გაჩერდი და მომისმინე. დღეს რაღაც განსაკუთრებული მინდა ვთხოვო ღმერთს შენთვის. თუ შენ ახლა ჩემი ხმა გესმის, იცოდე, რომ შემთხვევით არ შეგხვედრია ეს ვიდეო. ყურადღებით მოისმინე და შეუშვი შენს გულში და გონებაში ის სიტყვები, რასაც ახლა მოისმენ. უფალო ღმერთო, ცისა და მიწის შემოქმედო, დღეს ის იშვიათი დღეა, როცა ჩემთვის არაფერს გთხოვ. ვიცი, რომ გამუდმებით რაღაცას გთხოვ და ისიც ვიცი, რომ სათანადო მადლიერებას არასდროს ვიჩენ, მაგრამ ახლა ჩემთვის არაფერს გთხოვ. ახლა გევედრები იმ ადამიანისთვის, ვინც ჩემ სიტყვებს ისმენს. გევედრები, დაამშვიდე მისი სული, ხოლო მისი გული შენი ღვთაებრივი წყალობით აავსე. განდევნე მისგან ყოველგვარი შიში და შფოთვა. მიეცი ძალა, რათა ირწმუნოს შენი. მიეცი ძალა, დაინახოს სინათლე უმძიმეს და წყვდიადით მოცულ დღეებშიც. გაუმყარე ცოდნა, რომ შენ ყოველთვის მასთან ხარ და ეს შენი კურთხევა იყოს მასთან უკუნითი უკუნისამდე. ვიცი ახლა ფიქრობ, რომ სწორედ შენთვისაა დაწერილი ეს ლოცვა, რომ შენ სულს ეხმიანება ეს სიტყვები და ეს ასეცაა, რადგან როგორც გითხარი, შემთხვევით არ შეგხვედრია ეს ვიდეო. ამიტომ კიდევ ერთხელ განადიდე შემოქმედი და ჩაიბეჭდე ეს სიტყვები შენს გულში. გფარავდეს ღმერთი.